برام خیال شنی متقابل خمر هریس ها چمی متقابل گیرد چم تیس متقابل گیاریس گما دی بین راشی اساک گانا هریس بیزا شنی دغس دبا دی بیدن سم اسیس لیش سرول با زیموت سم تلی تفیلی سیولا ساسماس ها باگا خیده شنا شن ریتی بولا ساو خانوم ها ای چمی سا چوکاری لامازی سا سالم دیداریم زیتیم ولا بيزاشني سيمدي دزلا بارابو ისკი არის ისე რომ მუდმივ ქეიფებმა იუპო გააღატაკა ეხლა მის სიხსნა ჩემ ხელშია შენაკოთე შენ კი არ გინდა მოგირჩიო ლამაზი საწოლე ა ლამაზ საწოლეზე ნუ გაიჯები ჩემო ხანო და გაგვიანდა რა სიზამ მაშას მითხარი რატომ შენ იმ ხარეზე არ მოდიხარ არ გინდა მიულოცო მიზაშენ ვერც ბიზა ჩემთან დამოვალ მაგვიანდება ჩემი ვარცხლავი დღეს ჩამოდის პეტერბურგიდან და აი იქ მივისწრაფით მის შესაქმედრას გაბედ ნიეროს მაგრამ თუ ბედი გადაწრიალდეს ანუ მას სახელი აღსცენო ერთი კოტე რა ქვიან იმ შენს ვარცხლავს ა საიდუმლო ა საიდუმლო და ისეთი საიდუმლო რომ ზათვარ მთელ ქვეყანას გამოუცხადო Amometada, lapsiclaruli, bulșiagnitra, grznobapa. Cote, stai! Ce tu s-ar șe fune? Ce te dacă vii? Am unde cote? Da, este nici mac ce știu. Te mgăre, ba imgăre. Mași coși câtă-n dau. Petre, gasti! Კოტეა, კოტე მღერი, მაგას ვენაცვალე, მაგის ლექსებს ხალხი მღერი, არ გათა მღერი. ეს რომელი მდიდარი ქეიფობს? არა დედი, მდიდარი არ არის, სტუდენტია. ჩვენსავით ალალია, შრომის მოყვარული. მაშრაღა ამღერებს, ღარიბი ყოფილი. მართალი გული ამღერებს დედი, სიყვარული ამღერებს, თბილისში, ყველა უნდა მღეროდეს, დაზა Ich mache
Cari, ești mai ziua, mater. Vecop, cari, ia dați. Ești o cruz gurisatis. Sus, oare mă gătri, mai. Cuma, frigo, ești o crocheră, milion srom, ești capi, ia câte. Milion, ia gare, cineva. Nico. Ești mai ziua, mater. Ești mai ziua, mater. Ești mai ziua, mater. Ești mai Mama Varda gavat khoeb, ojak se ukmi, dava binaeb. Khoda khoi ti ro uchemo sakmi argamova. Sakmro usholno. Sakmro usholno rom tavar martebeli pirvela chen gazlevdes salamsa. Ai chven tavad levan khoitno. Dghes dabademas dghes asaulobda mteli tbilisi sazogadoeba imastan. Shen stadi, gaerie imatshi da imitana sachukari miarpiro kveqana shurit gasqves. Mere nevi. Shen sketos kneinad gav. Shen ki matketi utro mileva. Ha, maka, da isizeve levani. Gvari, shtamomavloba ojakhi sindidre. Rambo,
ბაბაებია, რა მოხდა? რა უნდა აქ მოხავ? დავად ლევანს, საიპოთეკო ბანკი გაცნობებ, თუმ თუ სამი დღის ვადაში. რა, სამი დღის ვადაში არ გაანაღდებთ ვექსილებს, მთელი თქვენი მოძრავი, მოძრავი და უძრავი ქონება. დაიწყება საჯარო ვაჭრობით. წერტილი. ვინ მოელოდა ამ გამწარებას? რა ქონების პატრონი? ქვეყნად მუნმივი აღაფეღია. თეთრა, გამოუვიდა. გეგლეგი ხარა. გამოგიჩა. ხარა გეგლეგი და. შენაკ რა გინდა შავოყორანო? გულის გატეხა ადრე ატნეინა. ვიდრე ხანუმა ცოცხალია, შეგიძლიან გულ და მშვიდებით დაიძინო. ხანუმა! მე შენ გაჭირვება ერთი ხელის მოსმის ბუშველი. ჩემა მინდა გითხრა და მიგზე ხური, ციკეთე არ დაკრია ამ ფეხნიური. ხაროცხოცე ფული და ნიჭის ფური, მაგრამ ეს კითხვაზე უხდა ისერო. მოვრძანდით, ბატონო მაკარ, მოვრძანდით. გავრცხილდით, კარგად ეხავთ. არა, ძია მაკარჯა, როგორ თუ გავწერ? არა, ძია მაკარ, როგორ გავწერ?
ვაჭარი, მაგარ კოტრიაშვილი ძვირფასი საჩუქრი. ლევან, გეთავა, რა უნდა ჩვენთან ამ ვაჭარს? ჩიქვი ბულბულების ნადიმზეც მობრძანდა. ქარვასლის გზა თუ არელია. ასწავლოთ მაგას თავისი ადგილი. თავადო ლევან, თუ მაგ ვაჭარს გვერდზე მოგვისვამ, მე ვსტოვებ შევსა. Лева, ეს უხერხულია, რაჩე? ის უფრო უხერხული იქნებოდა, რომ გუშინდელი მაწანძალას უმრად მიმეღა. მათ ცინვალებას თქვენი მიღება არ შეუძლიათ. საჩუქარს გიბრუნებ. რაღაც უგეხარ. ფრიყება. ჰე? საზოგადოებაში გამოსვლას ხით-ხითით ნიშნით. ვინ? ვინ დამცინის? დავშვიდი შვილო, გულს მოახვევ. მაგრამ მაინც დამცინიან, რადგანაც მათ წოდება აქვთ. აი რა მაკლია მე. შენს ეგ ღირსება უნდა შეიძინო შვილო და მათ წრეში გაერიო. რა გზით? რა საშუალებით? ვარდამარცხება И вовна тебе, чеми курица, женский чар уми, да запомнит, чем вам пине фуки, ромкий паруни, да тринатели, Senza un nome fine tempo, dato un uomo, che mi si soffre, che fosse, che fosse, ma scavate, მიგი უკვე დამთავრდა. კიდევ კარგია დამთავრდა, თორემ ჩვენს გავთავრდა. ჩემს წერს გოგირდი საბანოს ვეღარ უშვებ. გოგირდი საბანოს ვერ მოგახსენო ჩემი აბაზანა. ასე მესაი. იქით შემოკარგო. მე დავჩეკო იქით. იბუდი სტი წერი წე მირა პადრუგა ვეცნა ამა. ადი დაიკარგე. გოდე, მე უკვე მზათავ. Oh,
Ехла к им дера, котеро, махша из лошади мохи. И будешь ты, царицей мира, подруга вечная моя. Нет, не рих. Ехла к ям, бобцами, гобре, бочвенише, подрописам. Не сигнит хелши, составле блисе зоши виджет. Зе ча диоза, не лисио архев да потри. Ме чуле бриви фуме боди сапарел кучас. Ром шеме хедна составле блис им шено бистис. Садац ме гулис ме гобари не буде бода. Не цит миси нахва. Знебар натурас гадам Ай, сахлиц, парто, вари, и сич да марто, ме си пару лиш таго не мам шема схаптеви, ерти нахто ми да, умалуй мастан гавчи. Ак радин дат, скунам бахши сай дан гачки. Манчен си наше мотите ви тави да харада стква. Ме мовел, ромес, гули када дишал. Да, пасухиру мой смина, што ви тас? Сискули сами. Аршев ништо, уган габрунди. Саптхеши магдет. Титон мезда, тако тарталца. Ман чем стховназет, чем сурвилзет у арьярства, да цутишем дек чвен нави апов да талгец. Мовсу вар квехнат ром, шен ми хварде. Нет, квен си парус ватаре зигун ши тарула. Чвени пирвели шехведребис, пикрис, саубрис. Упасите си гадацеби, нин да оцнеби, джилдо твачу ке чвенерт манес пирвели коцна. Да е сам бориго, пици си баруца. Да ростав шордит, ман мома валц, варди ме срога. Варди, ромелсац е симхера, мутам магонец. Тебе я остав прилетать гостить, я буду доденить сюда. Ама мавлоба, оджахи, тим дидре. Шен тони шефа гинда, има сиде талис гатховеба. Дало сило. Чали антика кад не ребул хатувачи с гобус гариге вас мити ребни. Рог ажа вред ставадо, ар гинда, шен твич брданде буде ме чем твич става. Рабадо. Леван, геко фахум роба, моус мине. Бачери с гого. Гого ромелия, тавадо. Ей, карам се ни вици, не? Има смо га се не бдите. Петербургши гарди, ра наставли, ра франтицули, ра портутияни, ганат лебу.
Ламазия? Ламазио? Эдемис кашетмули ангелозия. Зесе убнеба, шенчади не унда амоидео. Фанат миллионы сидите. О-о-о! Миллионы, миллионы! Амабете фаршина миллионема! Сумрами мистия! Левам! Тус ами дгис вадаши аргаванардес векселев, цели чвени конеба гайгидеба саджаро вачба. Ай, сия, вела пелия кастели. Дайдитхе, дайдитхе. Гер ормозати атаси тумани и нагди пули. Данарченим зите бит асе моди. Зарба бида диба ставра, бабте бида багдадеби. Окром кетит натаргеби, нохе бида кардагеби. Маргалити тухандеби, лале бида алмасеби, бадахшеби, пирузеби, сапирони, сасмитеби. Марнисели пиалеби, пирианти, пирулеби, сапуреда, самати, забецлеби, дауслеби. Данкаклеби, данкаклеби, пирпарити, данкаклеби, падонкаклеби, Ne bo molosez, Levani soltivta. Didar, lamaz, ganatine burkalsa. Da ez, gelateri negava gete, ne. Çvidobi takav gazvi do bazo. Zapasavzi u dobo, jasa. Jobiak je zgarat rozis, pa? Moraz mi kejte, razdavljav ziz, Marija, mi skada, zveni zvino svir, čovodija. Levani soltivta. Roro. Levani soltivta. Vau, arat. O, o, nesto čem. Vojlo, čava, čava. Камагебине, ашия сакме. Сосвита, бичо солс, моди, мамилосе. Варба, видат ćemo. Već mi sam solsta mome drome. О, баща! Ой, чорси! Чине були, а чине були. Маш корти ни еткан гада ми хадон. А, маме цхали. Асе игос. Агар метри бичо ми цирка. Ара, видат ćemo дершенскви. Асе игос. Макарис кас кетос. Кетос? Rao, rao, rogortu korpili, mere gnejna Marijam, draga se ubnevi, sakme gamari gebine, kali gadavrije, ehlaki, magari skalze laparako. Marijam, jo, ka vidit ratun da imiti dvemani. Aj, halki laparakovs, tomšeni Marijam iz kali, mahinđi da garibijao, rogort. Сахтри свил так ба! Дата! Мере, шени патио стани ситва тава до Леван. Наш ме хануману потилвар тава до тушени хумроба. Масхроба тарга да гексио. Gane, takal modit macan kalo. Nisi garis, metsamet e goti itrom ekstreba. Arkadan goçriye! O bu hanım karkara, gaz diyat kezan çıkarra, gaza. Gepti bırakan adreha, gepti tiri adreha. İse zahri macan kalşe beber oturam. Maş tavadi levani, şeni kadare oluyor. Veli bi tav gagi čečva. Aj, ikit moho diše, džođo hetit maš halavšena. Uj, pa aše mašino. Neh ti da gagari magaša tavleda. Ne to skali bi poda, šen će mi da trebuli sakme čekalo. Šen? Ikit, ikit, hore, cel saka trejine. Minja bedav, zelan sadu čeva, gagde. Kaš tebi? Rukula bedav. Pa, et jo maš veru. Ne, pa. Gagde. Uj, pa. Сен дрес интересанец, па? Нахот виздар чеба гаварджвеба. Сколько романтики! Вене, вене, вене! Вай, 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 вай! Машану маданит дэр, Тувер чашлит мэн сагамэ. Абаханум каркара, Вас пиа!
Hanum. Cvarsromiterde, gverdi dan damogatsi, da sudut solo takto, ke Hanum asarit snob. Qui da gavatale, tavats tanxmoba miveci da sitvas ar gapte. Bedniereba karze mogdgomia shenekhla, jiutoba damitsa. Magram, aseti khart kalebi. Sapatavzunebis. Dirit, çole bir olgak demi diçinit. Para kargadı gamotis, ketok bitne indeba, guli eşkik patkalo, su simgera bindeba. Nu ci utop keto jaz, soret bedi koliya, sen havadin soloba, kurva kubar koliya. Can, ay ya can, ay ya can, ay ya can, ay ya. Olga Mazda, ikidi gidem kalebi, ansi mansi keyibi, didi guvaris kalebi. Tava debis humroba, hasebi da tanrebi, vastubrat rog getrebi, rogor gai brancebi. Can, aya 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 can. Situas geubneva shvilo mama sheni unda gatkholde ama se laparate uime didi mamulebi gori shviloba magal tsreshi chetva he che khuroba chatva khobar gonia amonzi tzhesti mazero institut chimitom kastare ro frantsi tole paki no hay gari zakedat Nu mi-e humre, bișuilu. Mama, mi-e sinila para gitar, mi-e sinitar, ce mi-e zine, mă-ți pune bine ruga o mi-pane. Mă-ți ruga o mi-pane, mă-ți pune bine. Căclis, mă-ți hara zon, hador. Da, mă, haroblo, măcar, da, mă, haroblo. Hoci-ți vezi ba, mama. Pala de ugă ta n-ac mă va vezi nere, ce ni cali, două milo tot vrebu. Hai, da, ceam, cabato. Ați tu mă niște zgada midria. Ași tu, mani! Mas cuma copil ni dat, ne? Cuma copil ni mas, rometi a kei sleba? Imis mă zmisul mă cotem siharul izga da cosnă da utra. Mestră joar smitero! Vizi s-ar ce mă nițali an moe zona? Mest baftina uldi rom gaga prilos, sa ta i sinit moble. Magra maca, hanu maraha sa suret, ar mia caro ișe ce nebuli sfânta. Chica! Chica! Ha? Gaiget, nici pe chiar o ce-mi zaxi. Vinci. Misi. Haru, masi. Aba, ce-i locheto? Chetu, e clasit pasenzia. Cui da cortiri dau niște. Chetu, gine, mă le moem zate. Hai, hava să-i smovit ne gata stângea ta. Mi-e sfidă morța. Mi-e să sfidă morța. Aba, mă verdea, tot ca să merdea mi s-a smer. Mă lardă dacă mi s-a smer. Odian, odian, odian.
Ai, soret amidom gitsidi, hanum. Ekhlam chirdeba sheni dakhmareba. Mere, akamde sadiqal. Aki gitkhari, tu bedi gadatrialdes, hanuma sakheli aksenemet. Momigone? Mogigone, hanum da ekhla chemi bedi shen kheltaris. Ikneb shenma mokherkhebam dagubrunos bedniereba. Pikinuga, sada siqvarulia igzaladoba khoms vergava. Upar, ha? Obel shemtkhovashi upardit. Ekhla ki ambobem biza chemze tkhovdeba. Rogor tu ambobe? Tvebis laparaks us rats udde. Tviton nakhe keto. Kitkhe. Tu getqis rom isev shen uparkhar. Khvalde bizashem shvalde davsam. Da tken ki virgulishkes dagaqenem. Khanum, mas shegitliam sakme shetrialeba. Magistanebi khanumas mogitkhe. Ai sakve rogor namoiqo. Ketom gamoatskhados rom tanakhma levans mispo. Ras ambob khanum. Tamam. De bividet bizashem. De gashinjos keto. Mashme khanum ar viktebi. Tu tviton levas arvatsveno uari keto. Magas rogor muakherkhe. Chimi masidet. Shen ketosan gaiket, mets malemova. Isteti eshmagis jara davatriado rom bizashenema da im kuspara kabatom samjer michqamalaqi gadaiaro. Heda, martskhela tvali mitamashebs. Es sikharulis nishania. Ek chalurjebuli tvali gitamashebs. Uf, rogor gaksiebia. Lavashivit agurtsvia. Shemokhedvat su kherkhulia. U kherkhulia da daviparo. Tabada mekhmare. Va, es ეს რა გამაყრიონია? ისევ ქორწილი უჩემო? არა, ორთა ჯარის ჩეულებრივ кейფი. ეს რა კარნავალია? მოდე ბარშიჭერ. ა, მოდე ბარშიჭერ და ბარშა. მოდე მოხა ბარშიჭერ აი ეგარი. მოგილოცავ მოდე Poate jvar si deso. Poate jvar si deso. Ha? Mă durașec tu de asta. Roro. Jvar si deso, mă dono, jvar, ha si ea. Roro. Ca ce-o ce-o sve durei na he. Amar ის ის ვარ დაკმოწული. Ჩეთო გამაიყვანე. ეხვარე. Patone Buda, Salvatone. Keto Shuzlu Kaklata. Yes. Yes.
Romar da kaktes. Ragoş şöyle mi? Gavi hu bebi. Odi da kalk kanat lebemi. Kami keskari. Ketom da guabara. Keto şinarario. Memain. Aba biçe po çveni tsut xra Rolloto sen rat isuli Lobivo Lotto biçia aba rana Heturi Mertasiva egre rato mimure Ben razgârcit megobrevo. Sadrfom karimo mihura, agar mimigo. Dghes tu me keto ver nakhe, qvelaperts vkargav. Siqvaruls vkargav. Agar vitsi vigas mimmarto. Shen simgherebs khalkhi mgherits, khalkhi makhlobeli kha. Simgherit khe upasukheb shen guli zardes. Avi pane shen intredis anjarasan. Avi Ram bebia, ramodi. Ertxel mainz mkitxe, agre ratakha. Shen ar metqi, vitsi sulit nazi khar. Rtualvisa, sheni eli mkonia. Mag tselze da, tsis sartxela konia. Ek kvalebi, Tashi, elva mgonia, sheni sunt va, vardi sunt
ხამ გონია როს მეღირსოს თქვა გეთახლა ჩემი ხარ ინთ მეძინოს მაინ სუში იზი ხარ თვალ თვალ ავა ვინავარ ნარდიმანდის ხიში მნახე ვინავარ ჯამი თომბაში მნახე ვინავარ აბა უშტიკრიში მნახე ვინავარ შენი პარტნერს ვა ძვირ ასი ხარ მეძინოს მაინც სუში მიზიხარ თვალ სავახელ ზედ წამწამზე მიზიხარ ეს სიტყვები რომ დაწერილი არ ყოფილიყო მათ მე დავწერდი შენთვის ჩემთვის დასწერდით თქვენთვის ქეთო ქეთო ნუ თუ ვარყავით დაივიწყეთ ყველაფერი პეტერბურგის ძველი ბაღი ჩვენი ფიცი მე დავივიწყე თქვენ სტირით მიზეს კი არ მეუბნებით ეს მიზეზი თქვენ კარგად იცით ის თქვენ შეხმენით მე როგორ რით თქვენ ჩემი თავი ბიძა თქვენს მიულოცეთ თქვენ კი დღეს მთელი ქალაქი გილოცავდა ცოლი შეერთვას ვინ გითხრა მე თვითონ გნახე პირბადიანი საპატარძლოთი და მხიარული მაყრიონი ჩემ სანჯრისი რომ ჩაიქროლე ჩემო პატარა ანგელოზო ნუ თუ მხოლოდ მაგაში მდე ბრალს ის ხომ ხანუმა იყო ჩვენი მხსნელი ჩვენი სიყვარულის მხსნელი ხანუმა ხანუმა? ხანუმა ჩვენი სიყვარულის მხსნელი ჩვენი სიყვარულის მხსნელი ქეთო მაშ კულავ გიყვარ ვარ? მიყვარ ხარ მიყვარ ხარ მიყვარ ხარ და ამ სიყვარულს ვერავინ ჩაშლის თუ შეასრულებ ხანუმას რჩევას მერწოჩა რა გადასწყვიტეთ? დასთანხმდი მამაშას დე მოვიდეს ბიძა შენი თვალ ნიშნობაზე გნახოს გახსინჯოს რას ამბობ? ხანუმა მაწმუნებს რომ მხოლოდ ამ გზით შეიძლება ჩვენი სიყვარულის ხსნა მხოლოდ ამ გზით შეიძლება რომ შენ ჩემი გახდე შენ რომელსაც მთელი ჩემი სიცოცხლე გეკუთვნის ჩემი გული ჩემი სიყვარული Christmas in the air.
ресмами, Витивим зица, Зица рос назиком камни. Шенгедр бисгули, Шенгин вермара, მაგრამ მაგარი სახსრო არ შეგუშვებენ, იქ ბუზის კიდე შეფრინდება. ფიქრი ნუ გაქვს. ხანმა შეფრინდება კიდეც და შენ სიადოსაც გამოაფრენს. მარ! ვაი, ვაი! ვა, ხანუმჯან! დაწარუზების უცდავაშო ქორწილი გვაქვს, ქორწილი! ქეთო, დათანხმდა ეხლა კნიასთან, ვიდივარ, თუნდაც შევასწავლია. თუნდაც სადღა გარბიხარ, კნიადის აქ არის. ვაი! ეს ვინარი? ეს ვინარი? ვინარი და ქეთო საქმროა. ე! რეთ სამღერი. ქეთო საქმრო ეტი არა, კნიაძი ლევანია. რა გააფრინე? რა ვინელა? მე თქვენ დაგიბნელებ თვალებს ბეუბედურებო. მართლა დაიჯერეთ, რომ ქეთო თქვენ ბებერ კნიას მისთხოვდება. ამაღამ თავის ჩამოხშობა გადაუწყვეტია. ჰა? ა, რას გაჩუმებულ ხარ? ხმა მოიღე. მართალია. ჩვენ ერთმანეთს დაგვაშორეს, გადაწყვეტილი გვაქვს ორივემ თავი ჩამოვიხრჩოთ. ვაი მე! ეს რა მესი! მაიცა, დაგაწირებ შეოხერო შენა, ჭირსა ეგწა უღია, ჩვენ ქეთოზე უნდა ვიდირო! მერე რა ქალი რა ღვთისმიერი! მერე რა ქალი! ბატკალი ვიდ გოგო, წვიანი, ლამაზი, განათლებული, რა ციცულად მოლაპარაკე! ლემეს ცური ციცოდა! ციცოდა? ხო, ციცოდა! რა გაღრიალებ, ბაშკაცები არა ხართ? ბათ, ბათ, როგორ არა ვარ? როგორ არა ვარ? მაშინ დაგვეხმარეთ, ეს გრიტები ერთმანეთს არ უნდა დავაშოროთ. აა, ყარაჩოხელები არა ხარ? კაცო, ყარაჩოხელები ვარ. შენი რა ვიცი და მე კი ვარ, ვა? ვა, ვა, ყარაჩოხელები. ხოდა, რასაც გეწვით გააკეთე. თორემ, მთელ ქვეყანას გავაგებინე. ქეთომ და პოტემ თავი იმისთვის ჩამოიხრჩეს, რომ სიკომ და ნიკომ. აა, კარგი, კარგი. ყარაჩოხელი ვარ, აი? მე, მე? რა მე, მე რა ხარ, ხარ გეუბნებ ხარ მეთქი რა ხარ? ვარ, ვარ, ვარ. მასხური მიგდეთ. პირველი მაკარი ნიშნობის დროს სახლიდან უნდა გავიტყუო. ჩუმა, არ ვინ გაგვიგო? არ ვინ გაგვიგო? მეორე.
Чума! Чума! Арвин Гагвико! Чума! Чума! Арвин Гагвико! Местане! Чума! Чума! Арвин Гагвигос! Чума! Чума! Арвин Гагвигос! Меотхе! Прогорашен я организак ме! Меотхе окталазем холод пасой! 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 Srobor, lubi, o? Pasol, pasol! Dasky, dasky, getvat, argai khadot, argai khadot. Che chvie? Dogor galikhti. Ya maga jamna cheve chvie. Che chvie? Dasvelia maga. Pila bitsini. Etla, beray verdamtsine. A dashe, beray nuga. Etla, chemitsitsini serit geba. Hop. Poti da bat şefkeleri nu kaysine. Yigit, yigit az. Hop! Beni biraz da bol odasak. Resmi kontiliya. Çevi keto kneyi nakteba. Kaygı. Şöyle şüyle şüyle. Ela perian, chemia. Chemia diamaga. Enti, usakele gamaklia da ibasak. Shaula. Ela perian, diamaga. Ela perishenia. Supa la perishenia. Ela perishenia. Ai. Asicini tuleleba. Vitaria, vitaria, diamaga. Chesro vitia, diamaga. O, ekva chemi sicini geri dieba. Frakebi getva darga ikhado. Ara, ara. Vai! Vai! Vai, ce mi ciri șel! Anna, prea! E bucure, tati, e bucure! Creida ketos salami! Creida ketos mami sagat! Echla me bednieri va! Șeri tavar bednieri! Ce mo, șvilo! Eno, pțkinu alema! Aba, ehla ki drua, muem zadet, kueno, urtskin wale ba. Oh, oh, kamo, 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 tajkine, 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 jemakar, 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 Хода, а кит хучав, и кит на фалку борбу да вас, а лома, и кит капи, и кит капи, ке упреби боли амозди, а кит упреби боли амозди, а кит тро-тро, и кит тро-тро, дай дагали бишан бапа, ай, дали бишрека, тон, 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 Şeni karvasla hiç bir soda. Ha! Vay be! Davi kupe! Çuma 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 sarın kapı var. Çuma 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 sarın kapı var. Arvin Gagvigos! Chuma, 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 Arvin Gagvigos! Diamaka! Diamaka, kortis rau! Gazo, zagari, vizu tabi!
ie magal ușenu rav khoshodi tavidan usakmureba khaldaria khaldaria ie magal khaldaria khaldaria ie magal ach sholbi Para, pensa como é que você quer? Yamaka, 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 Chuma, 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 Arvin Gablikov. Chuma, Chuma, Arvin Gablikov. Chuma, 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 Arvin Gablikov. Chuma, Chuma, Arvin Gablikov. Ուի՞ չեմ սալեպսը, ձեր գիտեմ արճագիցվան։ Bagina soli daci care s-a dat atac vreo unde mă avizez. Uf, rogor dali gale, perzeț lif s-a zgevat. Peli dre poști treni vi davr boli. Ara, is hanuma, is is romaci anglebit mara ca și ere, va? Aba iman raiți tu sac me rogor unde gaci ar fost. Ena singa urbis, gone ba uca n-ar ceva. Ars echla moic, ne țin cearta la ena, sa? Ha, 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 tonat mero memu crebo, da? Oi, mehiki dala care im sulel tavze, da? Iste drez baga prirom, kame ce vi angel zebat mogărcionoșe, u dre oșena, ai ce mi pasuhi. Can aka aka kat ak vai nani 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 Avadaris batono, avad koni kuteba. O, kuteba. Iah. Karvaslashi vachirov, salvat, karvaslashi. To za semya, nikto nas ne prinyal. Eto oskorbleniye. Kagi, raga, kegopa, stubredi tavlen katsu. Slovdi vat, slovdi vat. Akhamdi velcha atvin. Rasashud, itvams, im khalks rau. Ici rau krat, vim gherot. Vim gherot, to vim cekvot.
საპატარძლო ეხლა ეკიახლება. ქართველებს და სინიიან ღვინის მარომ იციიან, იმას კი არ ფიქრობენ, ამას რათა შადილიან. თუ გაქვს წარმოდგენილი დილით შემოსალილი პატარძლი ზაკრებთილი კიდრები დამთვალილი. Ta choreba, gana vise kadreba, gwino aris sitocle, chvenit madar zideba. Zmevo rota mogudebi, nuchamdeb uboshia, zukwelazge vedrebi, chabet dikto rashia. Jan, aya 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 jan. ჩემი ჭირი შეხანო, ერთი წნაკოდ მარტო მეწონა კრიას ხანუმა. მოეწონა და მოეწონა საიმარო ჯაბებას მარტო. Rashia sakme. Bonjour, Prince Levan. Ida sasiamonua. Gilbotan. Gilbotan. Kol sosiete sharmat. Хороший погоды. Сегодня хороший погоды. Раз гибзанет. Роса, мама, Петербургский встань его. Картули сюда горит. Ехала еще не солига, машину выставили. Ехала мне европейский роман с Гиммлером. Мартла княз, ткыни каме, че бюрого рабрзан дебиян. Просим. Ва, викво, гул нас ген.
Și n-ar hănă tihavi. Çemi keto, ulamazes yarağmaç deba. Çam kalet. Çemi saklı napa deba taksiyet. Kaço vakşam yerdem kargo. Mere içi la günü biya. Mere içi ras havuz biya. Ohohoho, ras aç melevi. Havadi sadga. Havadi levani raikna. Etkina da? Davida. Raikça. Ta iti. Havuk seni. Kamu marte. Boy gale. Dabrun et sumrebi. Dabrun dit. Mekhlev moval. Zadi, magari martal samobs matorebot, samobrzadit, nakhet, nakhet. Magishi kali ulamazesia sakartvelosh. Davide, nakho. Raio. Vakhshami, vakhshami. Raio, ha. O, davide manebe tugat. Dabrundit matorebo qala sakhov, samobrzadit matorebo, qala samobrzadit. Ha, kuli tadaguli. Ha,
გიხდით საქმე. დაბრუნდით აჯანყება! როგორ შენ კიდევ ბედავ ჩემ სახლში შემოსვლას? ქიაკინა შე ჩანცოშერა! არწავა. სალამ სიმართლეს არ ვიპოვე. როგორ დამპალ საქონის სიმართლეს ჩემ განხიდულა? ეთო მხოლოდ თავად თაღირსია. თავად თა! ქიაკინა! ომის მინე, თავადოლევან. ჩირკი მომცხეს, ჩირკი. შენც მოგატყუეს და მეც. რაო? შენ ჩემი კეთო არ გინახავს? როგორ? მე ხომ ჩემი თვალით ვნახე. თავადოლევან, ხალის შერთვას აღარ აკითხო. შერცხვენილი სახელის აღდგენა მინდა მხოლოდ. ხო, წამობძანდი. თვითონ დარწმუნდი. მომწანდი, მომწანდი, თავადო. ეხლავე გიჩვენებ ჩემ ქალს. მოიტფინე, მოიტფინე. სიყვარული ზე გაუფანტავ ზღრუბლები, ილხინე და გვალხინე, გაიხსენი შუბლები. წამოვძაი თავადო. ხდება ჩემ სახლში მე თვითონ არ მეცო. მოთმინება, მოთმინება. გამარჯვებულ სიყვარულზე ვიმღერო გულიენთოს თქობის ნაბეჭდკალითა. ბულბული თანხს ვაუმა როგორ უმტერო? ვერ დაახშობს, ვერ დაჩრდილავს ძალითა. ეს საქარაგმებით ლაპარაკობენ შენ სახლში. აჩვენებ თვალა შენ ზედ ვნახავ. მოთფინება, მოთფინება. Thank you.
ჯავარულ მა ოქროს ჯაჯვით შეხრა ორი წმინდა გული. თავადო, თქვენ შეუერთეთ დღეს მათ ზეიმ სიხარული. დაუძაი, თავადო. აი! Ara, n-am dulat mopțons. Haeba, ai șeni care am astrom gavde. Ce-i tardi? Arți da pe câtă bără. Da, ce vitalia, ce viteto. Ce micali, ce micheto. Ce micheto. Șeni, o ehla ce mi-a. Neba mi bode bida ce mu წარმოგიდგინოთ ჩემი კნეინა. Ეს არ მოხდება. Ეს უკვე მოხდა. Როგორ? Სადარიან ბიჭე? მე დავაფორცინე მას. ოთხე! არამზადება. მაში ჯაჯავილიყო მე რომ აჩვენეთ. ვერ მისანი იგნიაზო. ეს ხომ მე ვიღავი. შენ? დიახმე. Bonjour, prins Levan. Ai șansă ca ce răzunești. Mama, gachide ce su. Oh, su, gachide ce l-am de ba. Ichide, gachide, carvasla. Aba, cote, hodi, mogilotă. Ochar, bicho, ochar. Ara, ara! Eta nahmara var. Esra tsirki mogitsuia. Tu korzilia, korzili iqos. Gundit, arkielit, gubernatorit. Guberna, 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 guberna,